درسي ربط ليس استوى بروس جروس كوش كم سقوار اللي ساكمي خطوة دا موسيقى وبرومي قرص موسيقى موسيقى شوار بروس كوش دا بقرا بيانينوس بيبي يمشي مقوانا موسيقى زي دا داليان ممتنا بيانينوس دا قواجنا ليا مارتو تو كرغتش داولي ادويليا ისე ორი თხელი დაკვა ადვილია. მე კიდე მინდა ვუკრავდე ვიოლინოზე. მუსიკაში რომ ჩავაბარე, მქონდა გამოცდა. კარგად ვიმღერ და სკოლში ჩავაბარე. ჩემ სიყვარულის სიმღერა მე დავხატე. მე დავხატავ ბალახ, შენ ფუნჯი მომიტანე, რაფერი და ბალახი, რაფერი და მწვანე, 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 რაფერი და მწვანე. მე მინდა მქონდეს კონცერტი. მიკროფონი დავდგე სცენაზე და ვიმღერებ. სცენაზე ჩავიცემ ამ ლამას კაბას. კაბა ძალიან მიხდება და სახში მაქვს რვა კაბა. მე ვარ ლამაზი და პრანჭია გოგო. მე ვიმ პრანჭები ასე. აი ასე. მე ასევე მიყვარს ხატვა. ხატვა დავიწყე როცა ვიყავი 3 წლის. მე შევედი ხატვის წრეზე. მე ვიცი პეიზაჟების, ადამიანების, კიდეს ხვის, ხვის ხატვა, ყვავილების ხატვა და ასე შემდეგ. ყველაზე ხშირად ხატავ ადამიანებს. ჩემ საყვარელი ფერი არის ლურჯი. არ მიყვარს შავი, იმიტომ არ მიყვარს რომ მუქი ფერია. ჩემ ნახატებს ჩუქნი დედას, ბაბუს, ბებოს და ძმას. ჩემ ნახატები არ მინდა გავყიდე, იმიტომ მინდა ჩვენთან იყოს. მე მიყვარს საჩუქრებს რომ ჩუქნია. ჩემი ოცნების საჩუქარი არ ვიცი რა, იმიტომ ყველაფერი უკვე მაქვს რაც მინდოდა. თავლის ბაბუა სუ მაქვს საჩუქრები. შარშან მომიტანა ლამაზი კაბა და კიდე დედა მაჩუქა საათი. წელს თავლის ბაბუა რაც უნდა ის მომიტანოს. ჩემი აზრით თავლის ბაბუა არის 83 წლის. მის ნამდვილ სახელია გიო. გოა ძალიან მიყვარს, იმიტომ იქ ჩემი მეგობრებია და მასწავლებელი. ჩემს საყვარელი საგანი არის ხელოვნება. საყვარელი მასწავლებელია ვალი ფერიძე. ვალი მასწავლებელი იმიტომ მიყვარს, რომ ლამაზია და უნდა რომ ვისწავლოთ რაღაც ახალი. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი. ბავშვი მინდოდა ხატვობა თუ სტილისტობა. ხა მინდა იყო 16 წლის, იმიტომ რომ მიქნება ბანკის ბარათი. სახლში ცხოვრობ მე, დედა, ბებო, ბაბუ და ჩემი ძმა. ჩემი ძმა არის 18 და ქვია დათო. ის არის სიმპატიური, ჩგვიანი და მხიარული. ჩემი ძმა არის იუტუბერი და ტელევიზორში იყო. დიდი გო არის ლამაზი პრანჩე და შრომელი. ჩემი საყვარელი საჭმელია არის სიმინდი და პიცა. მე მიყვარს მუთუმების ყურება. ჩემი საყვარელი მუთუმია არიელი. მე მგზავრობ, მინდა წავედი პარიზში. ყვავილებიდან მე მგავარ ენძელს. წინა ბავშვმა დამეტოვა კითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილი ადამიანია ჩემი დედა ქეთი ქავთარაძე. ბედნიერება არის როცა ძალიან გახარებული ხარ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.